საკუთარი თავმაკონინა. ჩემი შვილის სამყაროს გარშე სხვა ადამიანი ვიქნები. მე მირიანის დედა. ჩემი შვილი ყოველთვის გრძნობს თუ როგორ განწყობაზე. მე ნიკას მამა ვარ. დაინახე რა. მე დათას შვილს ლევანჩოს ბარბარეს ალექსანდრეს და მიხმარე ბიზნეს მიღწევაში. მე გაბრიელის მამა ვარ. იცი რასთან გაქვს საქმე, იქ უფრო მარტივია, სტრატეგია სწორად გეგმავ და მოქმედებ უკვე სწორად. რასაკვირველია, ეს დიდი პლუსია და აუცილებელია, რომ ყველაფრის საქმის კურსში იყო, თუმცა შოკი იყო, ნამდვილად იყო. პირველ ეტაპზე რაღაცნაირი ისეთი იმედგაცრუება მქონდა, თითქოს ხელები ჩამოვუშვი თუ რაღაც ზამძიმე იყო. მაგრამ გადავლახეთ, გადავლახეთ, არ შეიძლება ამაზე ფიქრი და აქ გაჩერება, უნდა განაგრძო გზა, იმიტომ რომ ეს არ არის დასასრული. პირიქით, ეს არის დასაწყისი სხვა, უფრო საინტერესო ცხოვრების. მე ვარ ქეთევანი. მყავს შვილი დოროთე სიხარულიძე, ტყუპის ცალი, რომელიც იშვიათი დაავადების დიაგნოზითაა, სპინალურ კუნთოვანი ატროფია ჭირს. ეს დიაგნოზი დაისვა ცოტა მოგვიანებით, წლის და ორი თვის ასაკში იყო ბავშვი. ჩვენ მანამდე ეჭვი ავიღეთ, რომ რაღაც დაავადება შეიძლება ყოფილიყო, არ მომეწონა ბავშვის ფიზიკური მდგომარეობა. მის ტყუპის ცალს ხშირად ვადარებდი ხოლმე და განსაკუთრებულად კარგად ვითარდებოდა საბიანა და ჩამორჩებოდა განვითარებაში დოროთე. თავის დროზე ვერ დაჯდა, შემდეგ დადგომა გაუჭირდა ფეხზე. გავაგზავნეთ საზღვარგარეთ ანალიზი და მივიღეთ დადებითი პასუხი. ანუ დადასტურდა ეს დაავადება. თავიდან რომ გავიგე, იცით რა მომენტი არის, რაღაცნაირად არ ღებულობ. აი პირველი რეაქცია ესა გაქვს მშობელს, რომ მე დამემართა ესეთი რაღაც, საიდან, როგორ. ამის გადახარშვა და გაანალიზება არ არის მარტივი, გარკვეული დრო ჭირდება ამას. ყველაფერი თავის ადგილას დალაგდა მას შემდეგ, რაც მივიღე ჩვეულებრივად, როგორც მოცემულობა, რომ ბავშვი არის ამ დაავადების მატარებელი და უკვე დავიწყეთ მოქმედება. შემდეგ უკვე გეხსნება, გონება იმ ინფორმაციის მისაღებად, რომელიც აუცილებელია, რა უნდა გააკეთო, როგორ უნდა მიხედო, როგორ უნდა დაეხმარო. პირველ რიგში ჩვენი ექიმი დაგვეხმარა ამ ყველაფერში. ძალიან ბევრი რამ გვითხრა ამ დაავადების შესახებ. პირველ რიგში დაგვაწყდა რა და დაგვამშვიდა და გვითხრა, რომ სანერვიულო არაფერი გვაქვს, იმიტომ რომ წამალი არსებობს, მედიკამენტი და აი ამ მხრივ გაგვიმართლა ჩვენ, რომ კონკრეტულად აი ეს დაავადება აქვს და არა სხვა რაიმე კუნთის პათოლოგია. და ჩავერთეთ მეხსეულად პროგრამაში, სახელმწიფო აფინანსებს ამ წამალს. საკმაოდ ძვირიანი წამალია, რომელსაც ვერასოდეს ალბათ ვერ ვიყიდდით ჩვენი სახსრებით. ბავშვი იღებს ყოველდღიურად და ცხოვრების ბოლომდე უნდა მიიღოს. პარალელურ რეჟიმში გავდივართ რეაბილიტაციას. დოროთი ჩვენთან მოვიდა ძალიან მკვეთრი ჰიპოტონუსით, ზურგს ვერ იჭერდა, ვერ ამოძრავებდა თვითონ ფეხებს. მაგრამ ამ ეტაპზე, რადგან ჩვენ გამოვიყენეთ ძალიან ეფექტური მეთოდიკები, უახლესი მეთოდიკებს ვფლობთ, რაც კი მსოფლიოში ახლა არსებობს და დინამიკა ამჟამად არის სტაბილური. ჩვენ იმდენად სწრაფად მივდივართ წინ, რომ შეგვიძლია უკვე ზურგი დავიჭიროთ თვითონ, შეგვიძლია ფეხით უკვე თვითონ გავცუროთ. ანუ ეს არის არაჩვეულებრივი შედეგი. ისეთი ინტენსივობით დავდივართ, რომ პრაქტიკულად არ გაგვიცდენია თუ რამე განსაკუთრებული არ მოხდა ან ავად არ გახდა ბავშვი, ვცდილობ, რომ არ ჩავაგდებინო. საკმაოდ წინ წავიდა. აი კომპლექსურად, იცით, აი ეს რეაბილიტაცია, სადაც თავიდან დამყავდა და დღესაც ვაგრძელებ და სულ დავდივართ, ცურვასთან ერთად არაჩვეულებრივი შედეგი დავინახე. პირველ რიგში უნდა დავდგეთ, ფეხზე უნდა გავიაროთ აუცილებლად.
ბავშვი არის თვითონ იმდენად ძლიერი, საოცრად კეთილი ადამიანია. თვითონ მაძლევს სტიმულს ბავშვი, და თვითონ მასწავლის, როგორ უნდა იყო კეთილშობილი, როგორ უნდა გიყვარდეს, როგორი ძლიერი და მეომარი უნდა იყოს. საოცარი მეომარი ბიჭია თვითონ. აი, ცდილობს, სულ არ არის ზარმაცი, აი, სულ მოძრაობაშია, სულ რაღაცას და თავს ძალას ატანს, და აი, რომ უყურებ ამ ციცქნა ბავშვს, როგორ ებრძვის, იცით, აი, იბრძვის იმისთვის, რომ ისეთივე იყოს, როგორც საბიანა მისი ტყუპისცალი. მე რა უფლება მაქვს, რომ ყურები ჩამოვყარო და რაღაცაზე დაუდგე და ვიდარდო? არავითარ შემთხვევაში უნდა ვიბრძოლო მასთან ერთად. და აი, მჯერა, რომ კარგად იქნება, რომ ფეხზე დადგება, გაივლის კიდევაც და კარგი ბიჭი იქნება.